2024 წლის არჩევნები, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული ქვეყნის ევროინტეგრაციასთან, პროცესს ასე ხედავს მესამე სექტორი. Არჩევნების მიმართ ბრიუსელში არსებულ მოლოდინებზე კი ვკითხულობთ ევროკომისიის მიერ მოთხოვნილ 9 ნაბიჯში. Თავისუფალი, სამართლიანი და კონკურენტუნარიანი, ასეთი უნდა იყოს პროცესი იმისთვის, რომ საქართველო ევროინტეგრაციის გზაზე ნაბიჯი გადადგას. Მეტიც, არასამთავრობოები არჩევნების პროცესს უკავშირებენ დათქმას დეზინფორმაციასთან ბრძოლის აუცილებლობის შესახებ. გიორგი კიკაბიძე ვრცლად თემის დეტალებით. Iar ჩვენს respondentebs მიაჩნიათ, რომ ხელისუფლება არჩევნების მოახლოებასთან ერთად რუსულ დეზინფორმაციულ კამპანიას გააძლიერებს, ამით კი კვლავ საბოტაჟს გამოუცხადებს ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესს. Მესამე სექტორის წარმომადგენლების თქმით, თუ კვლავ იქნება მოსკიდვა, შანტაჟი და კრიმინალური ჯგუფების მობილიზება, კენჭისყრა ვერ ჩაითვლება როგორც თავისუფალი და სამართლიანი. Შესაბამისად, ჩვენს respondentebs მიაჩნიათ, რომ პროცესს აქტიურად უნდა დააკვირდნენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, როგორც ევროკავშირიდან, ასევე ამერიკის შეერთებული შტატები. Სამწუხაროდ, ბოლო პერიოდში საქართველოში იყო აქტიურად ევროკავშირის წინააღმდეგ და დასავლეთის წინააღმდეგ წარმოებული დეზინფორმაცია და ეს უნდა აღმოიფხვრას, თუ კი ჩვენ გვინდა ვიყოთ ევროკავშირის წევრი სახელმწიფო, თუ კი წინა 12 რეკომენდაციაში საუბარი იყო მხოლოდ საარჩევნო რეფორმის გაუმჯობესებაზე, ახლა თავად არჩევნების ჩატარების პროცესია ხაზგასმა, მათ შორის რომ იყოს თავისუფალი, სამართლიანი და კონკურენტული არჩევნები. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ პროგრესს ევროკავშირის შეაფასებს, მათ შორის როგორ ჩავატარებთ არჩევნებს საქართველოში, როგორ იქნება ეს არჩევნები დემოკრატიული, წინა საარჩევნო პროცესი როგორ ჩაივლის. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია კრიმინალების ჩართულობა და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ჩართულობა საარჩევნო პროცესში და წინა საარჩევნო პერიოდში განსაკუთრებით. წინა საარჩევნო პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური და სხვა სახელმწიფო ორგანოები უნდა იყოს ნეიტრალური სუბიექტები არჩევნებში, მათი ვალდებულება უზრუნველყო არჩევნების უსაფრთხოება და არჩევნების თავისუფალ გარემოში ჩატარება. ეს არის მათი პასუხისგებლობა, მაგრამ ხშირად სახელმწიფო ინსტიტუტები და ეს ორგანოები ვიჭერენ მართველი პოლიტიკური პარტიის მხარეს და ეს საბოლოო ჯამში ქმნის იმ რეალობას, რა რეალობის წინაშეც ვიყავით 2021 და 2020 წლის არჩევნებში. ძალიან მნიშვნელოვანია ადმინისტრაციული რესურსი, ანუ სახელმწიფო და საჯარო მოხელეები სრულად იყვნენ გამონთავისუფლებული სახელმწიფო აპარატის იძულებისგან. Თუ ქართული ოცნება უარს იქნება არჩევნების ნორმალურად ჩატარებაზე და იმ მავნებლივ პრაქტიკებზე, რომელიც მათ გამოარჩევდათ, ეს იყო ამორჩევნების მოსყიდვა, ეს იყო ამორჩევნების დაშინება, ადმინისტრაციული რესურსის კატეგორიული გამოყენება და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ძალიან რთული იქნება საუბარი არამარტო ევროპული რეკომენდაციების შესრულებაზე, არამედ ზოგადად საქართველოზე, როგორც ნორმალურ სახელმწიფოზე. ამ შემთხვევაში ჩვენ ვერ შევასრულებთ რეკომენდაციას, ამ შემთხვევაში ბუნებრივია ის გეოპოლიტიკური მომენტუმი, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომელიც ჩვენ აქტიურად სარგებლობთ, ამოწურავს საკუთარ თავს და ჩვენ უბრალოდ ფიზიკურად ვეღარ და ფაქტობრივად შეიძლება ვთქვათ, რომ საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია შეჩერდება, იმიტომ რომ ნორმალური არჩევნების გარეშე, დემოკრატიული ქვეყნის გარეშე. Ქართული ოცნების თავმჯდომარე პირობას დებს, რომ არჩევნები ჩატარდება ისე, როგორც ეს ჩვენ ვიხილეთ გასულ წლებში. Თუმცა ჩვენ გვახსოვს საერთაშორისო პარტნიორების შეფასება წინა არჩევნებთან დაკავშირებით, რომ ის იყო ლეგიტიმაციის ზღვარზე ჩატარებული არჩევნები. კობახიძე ერწმუნება, რომ 9 ახალი დათქმა მარტივად შესასრულებელია და პროცესში ისინი აქტიურად მონაწილეობისთვის ეპატიჟებიან ყველას, მათ შორის ოპოზიციას და მესამე სექტორსაც. Არის 9 მოთხოვნა, რომელიც არის ბევრად უფრო ლოკალური და კონკრეტული, ვიდრე იყო წინა 12 რეკომენდაცია. წინა 12 იყო ბევრად უფრო მასშტაბური. სინამდვილეში თუ დააკვირდებით თქვენ ამ ახალ 9 მოთხოვნას, ვხვდებით, რომ 12 ბუნებრივიდან 80% მოთხოვნების არის რეალურად შესრულებული. ეს შესაბამისად უფრო მარტივია ბუნებრივი ამ 9 პუნქტზე მუშაობა, ვიდრე იყო თავის დროზე 12 საკითხზე მუშაობა. მხოლოდ 4 ქვეყანა ევროკავშირშიც მოქმედებს 3%-იანი, ან უფრო დაბალი ბარიერი. ასეთ პირობებში არავით არის მართლებრივი თუ პოლიტიკური ვალდებულება ჩვენ არ გვაქვს, რომ დავლა დავწივეთ ბარიერი. არჩევნები იქნება თავისუფალი, იქნება დემოკრატიული, იქნება კონკურენტული, როგორც იყო ყველა წინა შემთხვევაში. 2012 წელს საქართველოში დასრულდა არჩევნების ტოტალური გაყალბების პრაქტიკა. იმის შემდეგ ტარდება დემოკრატიული, კონკურენტული არჩევნები და რა თქმა უნდა ეს არჩევნებიც იქნება თავისუფალი, სამართლიანი, კონკურენტული. ისე ვერ მოხდება დებიძინიზაცია ბიზნეს პირობებში, როგორც რუსული ოცნება არ დაიწყებს რუსულ დეზინფორმაციასთან ბრძოლას, მაგრამ მიუხედავად ამ ყველა მოცემულობისა, დადებითი ევროკომისიის გადაწყვეტილება პრაქტიკულად ერთგვარი გარანტია თავისუფალი არჩევნების და სწორედ ამიტომ ივანიშვილს მოუწევს, რომ შემდეგ არჩევნებზე აისახოს ქართველი ხალხის ნება, რაც აუცილებლად გახდება ხელისუფლების მშვიდობიანი ცვლილების გარანტი. საქართველოს
pătera cu canarul, uite, stânsă cu trebuie tidi sârtule să armoadgens, s-au plinit iar se boli dezinformația ori campanie. Biromasăți, ucarat, cum unde zvuc sunt magrebs ruseti. Da, ruset, mat, au și dezinformația ori campanie, muahel, ca ceare, va iseti, tidi sa hamse pe obis politicul, gada, s-au plinit șogori sari, s-au magrebs, tidi britaneti, Brexit, s-a gătit zremre, i-a cuvânt britaneti. America și Republica Ruseta, da, bi s-a prezentat, ar ce nu ne vedea să șem. Rodesați ruseti, ca cu tari dezinformația ori omita, herhebs, gaulina muahel, s-a seti, tidi sa hamse pe obis politicul. Საქართველო ახლა ყურადღების ცენტრში განსაკუთრებით მოახლოებული არჩევნების კონტექსტში საინტერესოა როდის ჩამოვლენ უცხოელი პარტნიორები განსაკუთრებით ამერიკიდან როლებიც წინასაარჩევნო პროცესს დააკვირდებიან საქართველოს ისტორიაში ეს იქნება პირველი გრძელვადიანი მისია რადგან ოლიგარქის მთავრობას როგორც ჩანს პარტნიორები უკვე აღარენდობიან მათ კარგად იციან რომ ძალაუფლების შენარჩუნებისთვის ოლიგარქის მთავრობა ყველანაირ ბინძურ მეთოდს მიმართავს.